არი გადაკვეთა, იცით რა არის? თქვენ ხართ ხალბატონო ელისა, და არ დაგავიწყდეთ ბადრი პატარკაციშვილის штаბში იყავ. ცოტა უხერხულობას არ გიქვით ის რომ ბადრი პატარკაციშვილის штаბში მომუშავე. ბადრი პატარკაციშვილი ერთი წამიდა ვერი გამეცმა, რომელიც გაანადგურა უშუალოდ მიხეილ საქაშვილმა. ბადრი პატარკაციშვილის ოჯახი გაურიგდა. უკაცრავად რა, მე გეტყვი. თქვენ ის პირი ბადრი პატარკაციშვილის ოჯახი გაურიგდა მიხეილ საქაშვილს 2007 წელს მემორანდუმი არსებობს, რომლითაც მას გადა ტელეკომპანია იმედი და სამაგიეროდ მიიღო ბიზნესები და რას მელაპარაკებით ახლა? აბრალო სააკაშვილს მელაპარაკებებში და როგორ შეიძლება დაფალიანსის პატრონი და გოგი თავტუხაშვილის პატრონი როგორ შეიძლება ვინმეს გაправებაზე ლაპარაკო? როგორ შეიძლება გოგი თავტუხაშვილი ცილკვდარი мама გენერალია ო ძალიან ხო დებატია შორენა პირველად არ ხარ დებატზე მე მგონი იცით როგორი რეჟიმია გადაცემული არბიტრის ფუნქცია როგორ შეიძლება ხო შეიძლება მეც მომეცეს მე მგონი თქვენ საუბრობთ ნიკოლა. არა, არ საუბრობთ. თქვენ მიმართავთ ადამიანს, ადამიანს პერსონალურად მომართავთ. ჩვენ ნაციონალური მოძრაობის წევრიც უნდა შემოვიყვანოთ. მოდი ადამიანი, მოდი ესენიანი შემოვიყვანოთ და შემდეგ გავარდოთ. ადეიშვილი იქიდან წამოხვედით 2006 წელს, როცა ყველა დახმაურებული, ყველა მომხდარი იყო. რაზე მელაპარაკებით? ახლა საკუთარ ბიოგრაფია ჭახეთ. ნიკოლა, მე ჩემინებით წამოვედი და პროკურატურაში მუშაობა საამაყოს ჩემთვის და მეჯერ ეგეთი მაგრამ დახმაურებული არა ეს. რობაკი დაწმოკრული იყო მაშინ. ჩვენთან ვერ მოხვათ, იმიტომ რომ არ გედავ ხმებმა დამიფარო. როგორ შეიძლება მე თქვენ შეგედაროთ? წრალად ყოფი ადამიანი. ეხა პირად შეურათ ხო? ავი, დაანებო. არ შეიძლება. პირად შეურათ იოსელიან შემოვიყან ბაჩი და გააგზავნე. პირად შეურათ ხო? თავი დაანებო. ნიკოლას თქვენ საუბრობთ უკვე. დიახ, არ უარ ყოფ, მე წამოვედი, მე. მაგრამ ყველა გახმაურებული მკვლელობა იმ დროს, როცა თქვენ მუშაობდით, მომხდარი იყო. დამნიშნელობა აქვს ამას. მიშელობა კამაშია რომ ყველა საქართველოს ინდროს იქ მუშაობდი სისტემის ნაწილი იყავითა თქვენ მელაპარაკებით ეხა მე დღეს ნეობაზე აქ ამ სტუდიაში ისვიათი შემთხვევა ადამიანი მოდიოდეს მოდით კიდევ ერთი სტუმარი უნდა შემოვიყვანო დებატი უნდა შემოვიდეს ნაციონალური მოძრაობა და აკაშვილი მასთანაც შეგიძლიათ ისაუბროთ როგორ არ დაგიშიეს ესი ვაინარეს ნიკოლოს ხალხი მოგიწევ და მარტო ძალაბარაკი დებატი აბა ესე არა არ კარგი აზრი დაასრულეთ და კოტე ესენი შემოყავს ეთერ როცა ადამიანი პერსონალურად მომმართავთ, ხო? მე ჯერ ერთიც არ მომმართავთ, თქვენ ლაპარაკობთ. მე ისუიათი შემთხვევაა ადამიანი, როდესაც მიკროფონში ლაპარაკეთ, ხო? თავისი ნებუს მებით მოდის განსაკუთრებით ამ ხელას თუ და მე ჩემინებ, თქვენ ბევრი რამე შეგიძლია და დამოწვეთ კადრების გამოყენება. მაგრამ რეჟიმი თუ იყო, როგორ არ არის რეჟიმი რო იყო, იმიტომ წამოვიდეთ. რეჟიმი სამართით არ განახორციელეს წამოსულზე უკვე. თქვენ ხართ მეხოტბე ადამიანი დანაშაულებისა, რომელი დანაშაულებისა მეხოტბეობა სადნახი. არა ერთი მედია განადგურდა. თქვენ აკვი წოდებით, საერთოდ ჟურნალისტის მიკვირს ადამიანი რომელიც აბა რა და იყო რა როცა შენ გიორგი მამაცაშვილი ხომ ჩემზე არაფერი არ დაწეროს ელისო კლავაშვილი და შვილებზე შვილებზე არის ეს სოფლიო სხვა მასა გადაწყვეტა ჩვენი არასოდეს არავის შვილი არ მიხსენებდა და ჩვენ შვილებზე გიორგი მამაცაშვილი რასაც აკეთებდა ძალიან ხალხი მაყურებელმა არის ის რა თემაზე საუბრობთ რა გააკეთე ჩვენ შვილებზე საერთოდ ჩვენ უკაცრავად ის ადამიანი არა გიორგი მამაცაშვილს რო თქვით რომ ელისო კლავაშვილი ჩემზე არაფერი არ აღწერავს მე თო ნეტა ერთი და შეიძლება უკაცრავად აი კი ფეხად ლელა კაკულია ლელა კაკულია რასაც გინდა ისე ლელა კაკულია თუ არა ხარ შენ იმით არ არის ახლა სააკაშვილი დაჭერილი რეაქცია კარგი ძალიან ხო ძალიან ხო ჩვენ გავცდი თემას ძალიან ხო არავის არაფერი აკურები და მე თქვენ ხარ ხო სად ნახე სად ყურები დაჭერილი